ბოლოს შეტევა, აბა ნახოთ როგორ იქნება, რენატო სანჩესი, რენატო სანჩესი, რენატო სანჩესი, ისევ რენატო სანჩესი. მიწევს რენატო სანჩესი, კარგი პასი გააკეთებს ვინისიუს, ვინისიუს შემდეგ კრუიფი დარტყმა და როგორც დაგეგმა, როგორც დაგეგმა, ზუსტად ისე გააკეთა დარტყმა ბერიამ ბოლო წამზე. ბოლო წამის წამზე მოახერხა გოლის გატანა 1-0. 1-0. ჩახნამდვილად დარტყმა ბერიას დამატებით ერთი წუთი იყო დამატებული და დამატებით მეორე წუთზე შეძლო გოლის გატანა. კი ბატონო, როგორც ბერიას ასევე ზუკო ჯიბლაძეს. ნახოთ როგორი იქნება. ეს ერთადერთი გოლი, რომელიც არ ვიცი, დამატებითი დროის, დამატებითი დროში გავიდა. კარგი. რენატონო ალბათ თამაში საუკეთესო ნახევარმცველია ამ დროისთვის, ვინც არის გამოსული. ანუ ბოლომდე არ დამიხარჯა ჩემი ქოვინები, რაც შემიძლია გუნდის აზლიერება, მაგრამ ეს თამაში მნიშვნელოვანი იყო, რადგან წაგებული მქონდა ზუკოსთან და ასე თქვა ნახევრად გავაზნიერე ჩემი გუნდი, რაც საშუალება. ძალიან დაძაბული თამაში იყო თავიდან, რა რაღაც თითქოს თამაში ცენტრში მიმდინარეობდა, არც ერთ კართან მომენტი არ შექმნილა ასეთო ისე. პირველი დარტყმა იყო თამაში და გოლიც გავიდა რა. უბრალოდ ჩემი შეცდომა ისე და ისე გლავერის წავლე რა. ბოლო დროს ანუ ტაიმის დასასრულს უნდა შევინახო მომენტი და არ შევტი. ნაკლები შანსი აქვს ალბათ, ასევე ნაკლები შანსი გვარანის წინააღმდეგ. ბაპეს გადააფრინდა ბურთი, თუმცა ბაპესთან ვარანი იდგა. ამიტომ ცოტა უცნაურია ჩემთვის, რატო გადაწყვიტა ახლა გოგოლი უტევს ძალიან კარგად, კარგად იმოქმედა ანკეთან და არტყა და საიდან? საიდან მოახერხა გოლის გატანა? საიდან ხედავთ აქედა დატოვა მენდი რაღაცნაირად. ახო კუთხეში გაუტანა, გაუძვინა. კი ბატონო. ძალიან მალე მეორე ტაიმიდან, მეორე ტაიმის დაჩაღებიდან ძალიან მალე მოახერხა გოგოლმა გოლის გატანა. ქრისტიანო გაიტანა ერთი ბურთი და კასელომ გამოიტანა. არა, მაგაზე ვიცი ახი რომ ანუ ისეთი ისეთები აქ კიდევ ერთი გოლის გატანის საშუალება აქვს და კი ბატონო 2-0. დაამთავრა და გადაწყვიტა ამ თამაში ყველაფერი გიორგი გოგოლმა. არჩენენ მაქარადამ ფუტკო თანამარი გულებით ისევ. კი. კიდევ ერთი? უფ უფ უფ, რა კარგი იყო გოგოლი. ოჰოჰო. არა, აქ უკვე რუდგერი. ძალიან კაი თამაში იყო. 0-0-ზე მქონდა მომენტები მახარას, ძალიან კაი მომენტებიდან. შეიძლებოდა გოლის, ანუ კარგად გამოყენება და გოლის გატანა. ნუ ჩვენ და საბედნიეროდ არ მოხდა მასე და ჩვენ გავიტანეთ პირველი გოლი. ნუ მე შემდეგ რაც შეეხება პრესინგზე ამოვიდა, ერთი კონჩატევა დაუჭირეთ და დაუმთავრდით წერტილი თამაში და ამით 2-0-ზე უკვე აზრი აღარ ქონდა. Ну, გიომ ხა დამსახურებლად გამიმარჯვა, რა თქმა უნდა, მაგაზე ორი აზრი არ არის, თუმცა ზოგადად არ მოვიკოჭლებ ხოლმე შანსების გამოყენებაში, მაგრამ დღეს საშინელი ვიყავ მაკუთხით და ესე გამოვიდა, რომ უგოლოდ გამოვიდა და 2-0-ით წავიდა.